და ჩვენი მწყალობები. Ერთ პატარა ქალაქში ცხოვრობდა ერთი პატარა ბიჭი, რომელსაც უნდა დაესწავლა ფრენა. ამისთვის მან ამოარჩია ყველაზე მაღალი შენობა, რომელიც იყო ფუნიკულიორის თავზე სატელევიზიო ამზა. ავიდა გადმოხედა ქალაქზე თავისთვის ჩუმად თქვა, რა მახუჩი მოილა ეტანაძეს ქალაქი. დახუჭა თვალები ჩაის მკალს მან დაითვალა ერთი ორი და უცებ ვიღაც შეეხო. მოიხედა მისი მიდა მოხუცი თავი, შენ ახლა ჯერ გასაფრენად ზაგუთვა ქალმა. ფრენა რომის სამოსაწილო მიიღო ყველას დაპატიება და განთავისი მათი თქმებისა და ბიჭი დაბრუნდა გულგატეხილის სახლში და დაიწყო პატიების შეგროვება. როცა ციფრის შესრულდა ბის გაახსენდა ის პატარა ქერათმიანი დედოფალი, რომლის დანახვაზედაც ყოველთვის სუნთქვა იკრონდა და რატომღაც გადაწყვიტა მისგანაც პატიების აღება. მივიდა ბოდიში მოუხარა ყველაფრისთვის და უცხო რომ უთხრა არა მე შენ არ გპატიობ არაფერს. ბიჭმა დაბნეული შეეკითხა რატო მე შენთვის რა მიქმნია ცუდი ცუდი ჩაიცინა გობამ შენ და ყოველთვის სიმყარი რომ ამას ვერ სამჩნევდი. ეხლა რა ვქნა დაბნეული გითხა ბიჭმა, იქნებ რამე გზა არსებობს რომ გამოასწორო ჩემი შეცდომა. როგორ მცოდა ხანი თითქმის შემდეგ გითხრა ხვალ თუ წამოთვალი ერთ ადგილზე მხოლოდ იქ მიიღებ პატიებას. შემოთქომა იდგა ხიდან მოწყვეტილი ხუთები ფოთლებია შემოდენ ხორკლიან ციო ასფალტზე. ხალხის ხელტანსაც მეტში ემარებოდნენ ანგელოზებს და პატიებას თხოვდნენ ხმებს. ყველაფერი მათე რაც მოხდა ზაფხულში პანჯარაზე დაკვრის მაგარისმა გოგომ ფაჯვიდა თითი თარიშნა რომ გაყოლოდა მას. ბიჭი მზად იყო, დავიდა მას ბევრი კითხვა ქონდა დაგროული, მაგრამ გოგო ყველაფერზე უბნებოდა. გამოჩნდა ძველი მიტოვებული შენობა, მიუახლოვდნენ რამოდენიმე საფეხური ჭრიალი თაიარეს. უცებ გახსნა კარები გოგომ და იფეთქა ოთახიდან თეთრმა სინათლემ, რომელზედაც არ შეიძლებოდა თვალების გასწორება. შემოდრიალდა ქერათმიანი დედოფალი და ბიჭს წინ ედგა ის მოხუცი კუდიანი ქალი. ქალმა ჩაიცინა გამარჯვებულმა და უთხრა ბიჭს, როცა აკეთებ ნახტომს მეყურები უკან. ნუ იყურები უკან. ნუ იყურები უკან.